ახალციხის მერობის კანდიდატმა ქართული ოცნებიდან გიორგი კოპაძემ რაბათში სომხური ეკლესიის მრევლს ამაღლების დღესასწაული მიულოცა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. კოპაძე გამარჯვების შემთხვევაში ადგილობრივებს შიდა უბნებში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და სამუშაო ადგილების შექმნას დაპირდა. მისი თქმით, აუცილებლად აშენდება ჩიფსების ქარხანა, დაიწყება ბინადმშენებლობა და ყველგან ადგილობრივები დასაქმდებიან. მე მჯერა ჩემი ხალხის იმ ადამიანების და პირდები თითოეულ მათგანს ამ ჩვენი ურთიერთდაჯერების რეჟიმში, რომ ყველაფერი ის, რასაც მე ვპირდები ჩემ მოსახლეობას, ჩემ ახალციხელებს, ჩემ საყვარელ ადამიანებს, რომლებსაც თითოეულ მათგანს მე ძალიან ახლოს ვიცნობ და თითოეული ქუჩის, თითოეული უბნის, თითოეული დასახლების პრობლემა ძალიან კარგად ვიცი, პირდები ერთ რამეს, რომ ეს პრობლემები აუცილებლად გადაწყდება. რაბათში მცხოვრებლების მთავარი პრობლემა სასმელი წყლის, გზებისა და საკანალიზაციო სისტემების მოუწესრიგებლობაა. ადგილობრივს მართველი პარტიის კანდიდატი მოსტონდას ჯერათ, რომ კოპაძის გამარჯვების შემთხვევაში ქალაქში ბევრი პრობლემა მოგვარდება. ეხლა ჩვენ შეხვედ რა გქონდა ჩვენი ახალციხის მერის ბადონიგია კოპაძესთან. მომისმინეთ მისი თავისი პროგრამა, მომწონს ეგ პროგრამა. თავისი გუნდთან ერთად შეხვედრები აქვს ბევრი ხალხთან. იმედი მაქვს, რომ აგის რაც შემპირდებიან იქნება გაკეთებული. დღესა გიორგი კოპაძე მამაღლების დღესასწაული მიულოცა მართლმადიდებელ მრევლს. რაბათში წმინდა მარინეს სახელობის ეკლესიასთან ადგილობრივებს შეხვდა და მოსახლეობას არჩევნებში მონაწილეობის აუცილებლობაზე ესაუბრა. კოპაცი ადგილობრივებს დაპირდა, რომ მერად არჩევის შემთხვევაში მათ პრობლემებს გულთან მიიტანს და მოგვარებაზეც იზრუნებს. ჩვენ ყველა ვისნობთ, რომ ეს ადამიანი შრომის უყვარია, კეთილშობილი ადამიანია და ყველა ჩვენ დაგას იმედი გვაქვს, რომ რაღაცა წარმატება იქნება, წინსვლა იქნება.